ტინდი გაჟავრდა, ჩამოწვა და დატრიალდა ამბები. მზეს ვეღარ ხედავს ქვეყანა, ვეღარც თვალები ხარბები. სიცივეც ყინვად გადიქცა, უმალ შეჰყარა წარბები. შეწუხდნენ, ითოშებიან, ქვეყნად ეკლება ზღარბები. განა მარტოდა ზღარბებსა, ყველას ესტუმრა დარდები, გამოსავალსა ეძებენ, ეკლიანია ვარდები. გამოსავალი არა ჩანს, ფიქრები მოსდით რამდენი, მხოლოდ ერთია ამ ქვეყნად უბედურების გამდენი. ჰოდა მოგროვდნენ თოშილნი, ასწიეს თეთრი ალმები და მიეხუტნენ ერთმანეთს, აღარ დასჭირდათ წამლები. ეკლიანები განს დგანან, ხელს უშლით ეკალ-ბარდები, ყველა სულდგმული თბება და იყინებიან ზღარბები. რა გაქნან, სულ გაწყდებიან, ვერ გათბებიან საწყლები, ეკლისა შიშით ფრთხილობენ, თავადვე ეკალ-მაგრები. ჯიში ჯილაგი ტკბილია, რას არ გაუძლებ მისთვინა, და ჩაეხუტენ ზღარბები, ძმამ ძმისგან ჩხვლეტა ითმინა. ეხუტებიან ერთმანეთს, თუმცა ეკალი მწარია, მაგრამ უძლებენ მოდგმისთვის, ცრემლები მოსდით ცხარია. გათბენ, გადარჩენ სითბოთი, დათბეს ბუდე მხარია. როგორ ღუღუნა მზია და რა ნათელი მთვარეა. გათბენ, გადარჩენ სითბოთი, დათბეს ბუდე მხარია. როგორ ღუღუნა მზია და რა ნათელი მთვარეა. მშვიდობა თქვენ და ჩემო ძვირფასებო, შემოგევლოთ ზაზაუკა, ვინც ნეფარათი მიცნობს, ნეფარა. შეგეწიოთ დღევანდელი დღის ძალა და მადლი. გადმოგაგფაროთ ყალთა წმინდა ნიკოლოზმა და აგისურვოთ ყველა ის სურვილი, რაც უხდება ადამიანს, ადამიანის სულს და საერთოდ კეთილ ადამიანს და ნორმალურ ადამიანს. ჩემო ძვირფასებო, თორე ზოგს იმის თანა სურვილები აქვს, რომ ღმერთმა არ ქნას, რომ აუსრულდეს. რა ვიცი, ვიფიქრე, ეს ადრეც დავდე ეს ლექსი. მიყვარს ისე დაიწერა. ბავშვობაში წაკითხული მაქვს ზღარბებზე, რაღაც აღარ მახსოვს კარგად, უცებ ამოტივტივდა რაღაც რაღაცები. ეს ჩვენი ყოფა, ჩვენი რაღაც ისინი და ავდექი და ამოვხეთქე მეც და აგერ წაგიკითხეთ და ძალიან მომინდა რომ დღეს ეს წამეკითხა თქვენთვის. შეგეწიოთ ყოვლად წმინდა ჩემო ძვირფასებო. მეტი რაღაც რა უნდა ვთქვა. აგისურვოთ ყველა სურვილები წმინდა ნიკოლოზმა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ჩანს აგი სურვილები, რა თქმა უნდა. ვიხაროთ და ვიბედნიეროთ, მოვეფეროთ ერთმანეთს.. ღმერთით იყავით, ღმერთით და მალე შობა და ასე უცებ გავიდა კიდე წელი. გენაცვალეთ მე თქვენ. შეგეწიოთ ყოვლად წმინდა, ჩემო ძვირფასებო, გვპარავდეთ წმინდა ნიკოლოზი და ყოვლად წმინდა. აბა ღმერთით იყავით. ღმერთით იყავით ძვირფასებო.